გადაიდული გამოვა მონასტრიდან და სადაც პირველ ცოდვას ნახავს, ცოდვის საშუალებას იქ ჩაიდეს ცოდვას. მივცემ ჩვენი სულიერებას. ამა თეოდორე ერთხელ მოვისმინეთ მასადაგებაში ტელესერიალების მავნე გავლენის შესახებ საუბრობდით. ეს რამხელა ცოდვაა, რატომ არის ცოდვა? სახში გადამულად უყურებთ ტელესერიალებს, სხვადასხვა არხზე. მე თხოვნას ვერ გავბედავ და ისე კითხავ. ხომ არ უნდა ველოდოთ თქვენს გადაგებას ამ თემაზე. ჩანაწერს შენ ოჯახს მოვასმენინებ, რადგან ამ საკითხს სუბუქად აუყურებენ. ვფიქრობ, რომ თქვენსაც გამოადგება. დიდი მადლობა. რა ვიცი, ახლა თუ სიტყვა მოეტანა შეიძლება ამაზე თქვა ამბიონიდან, მაგრამ ერთი რამე არა, ვისაც ტელესერიალები აინტერესებს, მე ვერ დავიჯერებ, რომ იმას დააინტერესებს ღმერთი. შეიძლება ახლა ადამიანს სუბუქად რაღაცა შეხედოს, დაისვენოს და ეგოს ნარდი ითამაშოს, ესე უყუროს სერიალს, ეს ცუდია, კარგი არ არის, მაგრამ მის ინტერესის სფერო ეს მაინც არ იყოს, მაგრამ თუ ადამიანს მართლა აინტერესებს და თუ ადამიანი ზგული ზგერს და ერთი და ორი დღე კი არა, თვრები და წლები, მას პრობლემა ექნება სულიერ ცხოვრებაში, იმიტომ რომ როგორ არის იცით, სულად რო ჩამოყალიბდე ქრისტიანად, შეიძლება ქრისტიანობა გაინტერესებდეს. შეუძლებელია გაინტერესებდეს ღმერთი და ის ნაგავი ერთდროულად. კიდევ მეორე, ჩავარდნა შეიძლება მქონდეს. შეიძლება რაღაცა ჩემთვის დასვენების უფლება მისცეთ, თუმცა ჩემთვის ეს დასვენება გაუგებარია, მაგრამ ვიღაცისთვის შეიძლება იყოს. ვიღაცის შეიძლება დომინოს თამაში დასვენება იყოს, ჩემთვის დომინოზე იდიოტობა არ არსებობს, 500-500 უნდა მიადო და ეს არის მაგარი თამაში. მაგრამ სიტყვაზე ვამბობ, მაგრამ თუ ეს ცხოვრების მიზანი გახდა, რამდენჯერად ჩართავ სუზნეობაა და ხელოვნების თვალსაზრისით მე პირველ რიგში გულისხმობ ლათინურ ამერიკულ სერიალებს. უზნეობა, ვულგარულობა, უგებოვნობა, სისულელე, დაუმთავრებელი ყველაფერი. არსებობს შეიძლება სერიალები უფრო რაღაც დეტექტიური სახის, უფრო რაღაც ძაფსიუჟეტიანი კინემატოგრაფიული თვალსაზრისით უფრო ლამაზად გადაღებული ხელოვნების რაღაცასთან, ხელოვნებასთან მიახლოებული იყოს. ეს კიდე სხვა არის, რომელიც ცოტათი მაინც ინტელექტს ან ესთეტიურ გზნობებს მაინც აკმაყოფილებს. შეიძლება თუ სერიალი აკმაყოფილებს ინტელექტს და ესთეტიურ გზნობებს, იქ კიდე შეიძლება გასაგები იყოს. მაშინ საშიშროება ის კი არ არის, რომ უგემოვნებას მიაჩვევა და საშიშროება შეიძლება მხოლოდ ის დარჩეს, რომ მიბული აღმოჩნდეს ადამიანი ამაზე, რომ უკვე მოთხოვნებად გაუჩნდეს. ბევრი დარჩა. ვერ შევძლებთ ამას, იმიტომ რომ თქვენ არ დაიყალეთ? არა. აი მას ერთხელში მიჭირავს ეს და შემდეგზე მე არა ვარ, მე მეწოდო ვარ. მე ხარ მე შემილია ზუსტად ღამის 6-ის ნახევრამდე, დილის 6-ის ნახევრამდე აქ ვიжди არ და მე არ დავიღლებ. მე რო ღმერთზე ვსაუბრობ, არ ვიღლები. მე ვითვალისწინებ თქვენ მდგომარეობას და კიდევ ერთ რამეს რომ მე მიხარია ეს და მე ძალიან ვწუხარ დიდი თანდაბეთ და შემდეგ შეხვედრაზე მაგიდან დავიწყებ, იმიტომ თუდად მოვეკეცი ამ ადამიანს. აუ არა, იცით რა, მე განა არ წავიკითხავ. ჩემთვის არის რთული, ინტელექტუალურად ამხელა, მე რომ ამას ჩაუღმავდე, უნდა გავშვიდე, გავწნარდე, გადავერთო, ანუ დავიწყო მეცნიერული მუშაობა. და მოგწდებით თქვენ, მე მინდა თქვენთან ურთიერთობა ეხლა. და ეს ამხელა არზა მის საშუალებას არ მაძლევს. თუ ესეთი პრობლემური საკითხებია, უნდა მოძღვართან მიხვიდეთ ტაძარში, როცა მას ცალია. კითხვა უნდა იყოს ლაკონური, მოკლე, ხო გესმით? ეს ურთიერთობა ამის საშუალებას არ იძლევა თორემ. მე თქვენ მოგწდებით. თქვენ უნდა გაისუსოთ გარკვეული დრო და თანახლა ეს ხო იქნება საფიქრელი რაღაც, რა ვიცი, თულია და ამიტომ მეგება ეს თქვენ აი ორი რაღაც პატრონები აიღო და ან თუ ეს შეიძლება დაიყოს ნაწილ-ნაწილ. შემდეგ შეხვედრაზე თითო ნაწილი მომაწოდეთ რა, პატარა ფუნქციაზე რა. ხო, ესეთი წაიღო და შემდეგ თითო მომაწოდოთ. და ეს ამას შემდეგზე უპასუხებ. მე ძალიან მიხარია რომ ეს ესია. მაგრამ თქვენ ხო გესმით რომ ჩვენ რომ მაღლა დილის 6-ის ნახევრამდე ვიждეთ, თუ თქვენ მართლა ესე ხართ ავსებული, ეს არ მოიწურება. ამიტომ მადლობა ღმერთო, ჩვენ კიდე შევხვდებით. თუ შეერთხელ გვაქვს ამის უფლება და შესაძლებლობა. დარჩენილი მამაო, რომელ ახალი აღქმისეული